მოგესალმებით. თქვენ უყურებთ გადაცემა ბიბლიოთეკას. თავდაპირველად გვინდა დავიწყოთ იმით, რომ ეს გადაცემა, ჩვენი გადაცემა ეძღვნება საბავშვო წიგნებს და ბავშვებს, რაღაც მიზეზების გამო. თუმცა არ ვიცით, რამდენად დროულია ამ ყველაფერზე ლაპარაკი მაშინ, როდესაც მთელმა მსოფლიო მიხილა ისევ და ისევ უკრაინაში, კერძოდ ბუჩაში, ბავშვების საშინელი ტანჯვა და ჩვენ ყველამ შევიტყვეთ იმ საზარელი, მართლაც განსაკუთრებულად სასტიკი ისტორიების შესახებ, რომლებიც უკავშირდებოდა ბავშვებს. ჩვენ მსჯელობდით, მე და ირაკლი, რამდენად დროული იყო საბავშვო წიგნებზე საუბარი ამ გადაცემაში, მაშინ, როდესაც ყურის ძირში, ასე ვთქვათ, ასეთი შემაძრწუნებელი ტრაგედია ტრიალებს, რომლის გადატანაც მოსმენითაც გვიჭირს, არათუ იქ ვინც არის და ვის თავსაც პირადად ტრიალებს ეს ჯოჯოხეთი, მათზე საერთოდ ფიქრიც კი არ მინდა და ფიქრობდით, თუმცა შემდეგ ვთქვით და ისიც ვიფიქრეთ, რომ ალბათ ერთადერთი პრევენცია, რომ მსგავსი საშინელება აღარ განმეორდეს, არის სწორედ ის სიკეთე, ის სიყვარული, ის ჰუმანურობა, რომელსაც საბავშვო წიგნები აჩვევენ პატარებს სულ ადრეული ასაკიდან. მე მჯერა, რომ ადამიანი, რომელიც ამ ღირებულებებით იზრდება, რაზეც საბავშვო წიგნები გვესაუბრებიან, ის არასოდეს არ წამოიწყებს და არ მოაწყობს ასეთ საშინელ სისხლიან ტრაგედიებს. მე მინდა ყოველ შემთხვევაში ამისი მჯეროდეს, იმიტომ რომ სხვა აღარ ვიცი, უკვე რისი უნდა მჯეროდეს 21 საუკუნეში, როდესაც ასე სისხლის მდინარეები დის ჩვენს ირგვლივ. თუმცა იმასაც გეტყვით, რატომ გადავწყვიტეთ დღევანდელი გადაცემა საბავშვო წიგნებს დათმობოდა. გამომდინარე იქედან, რომ 2 აპრილი არის უდიდესი საბავშვო მწერლის, ჰანს კრისტიან ანდერსენის დაბადების დღე. მთელი მსოფლიო აღნიშნავს 2 აპრილს საბავშვო წიგნის დღეს, აი ესე ქვია. და რადგან აი ამ დღეებში, სულ ახლა ხანს 5 დღის წინ იყო ეს თარიღი, აქედან გამომდინარე ჩვენც გადავწყვიტეთ, რომ ყველაფერი ეს ერთად გვაძლევდა იმის საშუალებას, რომ დღევანდელი გადაცემა მთლიანად მიგვეძღვნა საბავშვო წიგნებისთვის. და ასევე იმას დავამატებ, რომ მკითხველი ადამიანი პირველ რიგში არის ემპათიური ადამიანი. მკითხველი ადამიანი არის ის, ვისაც ყველაზე უკეთ შეუძლია სხვის ტყავში შეძრეს, სხვის ადგილას დააყენოს თავი. მკითხველ ადამიანს ყველაზე უკეთ შეუძლია თანაგრძნობა და თანალმობა. და ამიტომაც სხვა რაღა დაგვრჩენია, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ალბათ იმისთვის, რომ რაც შეიძლება ფართოდ გავავრცელოთ ის ღირებულებები, რაზეც საბავშვო ავტორები გვესაუბრებიან. და გჯერა, რომ ბავშვები, რომლებიც აი ამ სიკეთეზე იზრდებიან პატარაობიდანვე, აუცილებლად უფრო უკეთესი ადამიანები, შეიძლება ისინიც წავიდნენ ომში, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, თავდაცვით ომში, თუმცა ყველანაირ ომში შეიძლება წავიდნენ, მაგრამ გაცილებით ჰუმანურები იქნებიან, უფრო ადამიანურები იქნებიან და არა ჯალათები. და საბავშვო წიგნებს ღაპრებს და ზოგადად ლიტერატურას ძალიან დიდი ზეგავლენის მოხდენა შეუძლიათ ადამიანებზე, ბავშვების ასაკიდან. ჩატოსნური ძალა აქვს ლიტერატურას. დღეს ყავს ძალიან საინტერესო სტუმარი, ქალბატონი დალი თედორაძე, რომელიც არის თოჯინების თეატრის მარკეტინგის მენეჯერი და რაც მთავარია, საბავშვო ავტორი. ბათუმიდან ჩვენ არ ვართ ნამდვილად, ჩვენი კუთხე არ არის განებივრებული საბავშვო მწერლებით. არის, რა თქმა უნდა, საბავშვო მწერლები არიან, ვიცნობთ პირადად, ღირსეულები, ნიჭიერები, კარგები. ჩვენ სკოლია გადაცემაში, თუმცა ბევრი არა. და მიხარია, რომ ერთ-ერთი მათგანი, ნამდვილად გამორჩეული საინტერესო ავტორი, დღეს ჩვენი სტუმარია. მოგესალმებით, ქალბატონო. მოგესალმებით. მადლობა. მოგესალმებით მაყურებელს. მადლობა, მადლობა. პირიქით. პირიქით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. თქვენი საინტერესო გადაცემა ყოველთვის მნიშვნელოვანი და ღირებულია საზოგადოებისთვის და ჩემთვისაც ღირებულია ნამდვილად. ქალბატონო დალი, ვიდრე თქვენ წიგნებზე გადავალთ, რომელზეც მინდა რომ ძალიან ვრცლად ვისაუბროთ, დიდი სურვილი გვაქვს, რომ ორიოდე სიტყვით თქვენ საინტერესო საქმიანობაზეც გვესაუბროთ, რომელშიც ბათუმელი პატარები არიან აქტიურად ჩართულები. თქვენ საინტერესო პროექტები გაქვთ, საღამოებს აკეთებთ და მოგვიყევით ამ ყველაფერზე თოჯინების თეატრში, რას აკეთებთ ბავშვებისთვის? მართლაც საინტერესო სამსახური მაქვს ძალიან, იმიტომ რომ ჩვენი სეგმენტის ულამაზეს საზოგადოებასთან, ბავშვებთან მაქვს ურთიერთობა.
რაც მახალისებს, მანე ბივრებს კიდეც და არ მოვიწყებს, რომ მეც მოვდივარ ბავშვობიდან. ჩვენი თეატრის მთავარი მესიჯი არის სამყარო ბავშვის თვალით და ზუსტად ამ ხაზს მივყვებით და რაც ძალიან სიამოვნებს. ბავშვების ესეთი ცქრიალა თვალები, მოლოდინით სავსე თვალები, იმხელა ენერგიას გვაძლევს ზოგადად თეატრს და მეც ალბათ განსაკუთრებით, იმიტომ რომ უშუალო შეხება მაქვს ბავშვებთან. ჩვენს თეატრში გვაქვს ესეთი ლამაზი პროექტი, აქედან გამომდინარე, მოგზაურობა ჯადოსნურ სამყაროში. სადაც ბავშვებს ვაჩვენებთ, თუ სად ჩნდება, იბადება, იქმნება თოჯინა, როგორ მოძრაობს, როგორ მღერის, როგორ ცოცხლდება მსახიობის ხელში ეს თოჯინა. შემდეგ გადამყავს სცენაზე, ვაჩვენებ და ვუხსნი რა არის დეკორაცია, რა არის რეკვიზიტი, რა არის კულისები და ყველაზე ჯადოსნური სამყარო, ჩემთვისაც მისტიური სამყარო არის ის ადგილი, საიდანაც მსახიობები ლაბირინთი კიბით, ასე დავარქვი ამ კიბეს, ჩადიან სცენაზე. და ვაჩვენებ ბავშვებს და ვაჩვენებ საგრიმიოროს და შემდეგ ამ ლაბირინთი კიბით ჩამყავ სცენაზე. კულისებს ვაჩვენებ და ყველაზე მთავარი, რასაც მინდა მიეჩვიონ ბავშვები, ემოციის გამოხატვას, ოვაციის გამოხატვას, აპლოდისმენტებს, რაც მსახიობს ძალიან უხარია. შემდეგ ვაყენებ სცენაზე და ვაჩვენებ დარბაზს, თითოეულ სკამს, სადაც შედან თვითონ და ვუხსნი, რომ მსახიობი თამაშის პროცესში ხედავს თითოეულ ბავშვს და ძალიან უხარია მათგან წამოსული ემოციის ნახვა. ამაზე უკვე აღფრთოვანებული თვალებით მიყურებენ, წარმოიდგენენ, როგორ ხდება ეს ყველაფერი და ბედნიერები მიდიან თეატრიდან ამ პროექტით დამსახურებითაც კი, ზოგადად ჩვენი სპექტაკლებით, რა თქმა უნდა, და ჩვენი პროექტებით. სულ მაინტერესებდა ბავშვობაში, აი ეს ყველაფერი, რო დავყავდით თოჯინების თეატრში, ბაღიდან, სკოლიდან მასწავლებლად, მუდმივად ჩვენ უბრალოდ მივდიოდით, ნახულობდით დადგმას და გამოვდიოდით. ჩემი საავტორო პროექტია ეს, რატომღაც გამიჩნდა ამის სურვილი, რომ ეს გამეკეთებინა და ჩვენი თეატრის ხელმძღვანელობამ მხარი დამიჭირა ამაში და მართლა ძალიან უხარია ბავშვებს და მე ყველაზე მეტად მიხარია იმათი აღფრთოვანებული და გაცისკრონებული თვალების ხედვა. მართლაც ჯადოსნურ სამყაროში გვამოგზაურებთ თქვენი მონათხრობით ახლა და თქვენ როგორც ვიცით პიესების ავტორიც ბრძანდებით ამაზეც რომ მოგვიყვით ორივე სიტყვით. დიახ, აი თეატრში თავიდან რომ მოვედი და ზოგადად ყოველთვის მინდოდა რომ აი საბავშვო თემატიკაზე მემუშავა. ალე ჩემი შინაგანი სამყარო ალბათ მაძლევდა ამ საშუალებას და სურვილს, რა თქმა უნდა. და თეატრში ძალიან ბევრი საბავშვო პიესა არის განხორციელებული ჩემი, პიესების გარდა ინსცენირებები, პეპი გრძელი წინდა, მგელი და შვიდი თიკანი, ამას ორს განსაკუთრებით ვამბობ, იმიტომ რომ რაღაც ანშლაგები იყო ამ სპექტაკლებზე და ძალიან ბედნიერი ვიყავი და ძალიან ბევრი ლიბრეტოს, ანუ სასიმღერო ტექსტების ავტორი ვარ სხვადასხვა პიესების კიდე ამავე დროს. ეს მრავალმხრივია ძალიან თქვენი საქმიანობა და შემოქმედება. და ყველაფერ ამასთან ერთად ხართ საბავშვო პოეტი და მწერალი. აი ეს მივადგენთ უკვე ჩვენი გადაცემის. ცოტა ისეთი სტატუსია, ძალიან ამაღლებულიც, რა თქმა უნდა, სასიამოვნოც და მაგრამ თქვენთვის ნამდვილად ზედგამოჭრილი, იმიტომ რომ ჩვენ აი ძალიან მომეწონა თქვენი ეს ზღაპრების წიგნი, მაყურებელსაც დავანახე. ილუსტრაციაც მინდა გაჩვენოთ, ილუსტრაციები, იმიტომ რომ ძალიან საყვარელი ილუსტრაციები აქვს. დიახ, მხატვარი, თუ შეიძლება რომ თქვა, არის ჩვენი თეატრის მხატვარი მირანდა გურგენაძე. ალბათ თეატრის მხატვარიც რო არის, იმიტომაც გამოვიდა ასეთი ძალიან ლამაზი ნახატები, რა თქმა უნდა, მისი შინაგანი სამყაროდან გამომდინარეც არის ეს და აი თითქმის არ გვისაუბრიას, რა სადღაც ერთ თვეში დაიხატა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ პროექტი უკვე ჩაშვებული იყო, სასწრაფოდ უნდა გაკეთებული იყო ეს ყველაფერი და ის აქცენტი რაც მე მქონდა დასმული თითოეულ ზღაპარში, გააკეთა თვითონ მირანდა გურგენიძე, მის რო არ მიკარნახია და ძალიან კმაყოფილი დავრჩი მირანდას ნამუშევრებითაც. ძალიან კარგი, ჩვენ ძალიან მოგწონს როგორც მკითხველებს და ქალბატონო დალი, თუ შეიძლება გვიამბეთ, რაზეა თქვენი ზღაპრები? რამდენი ზღაპარი შედის ამკრებულში? ამკრებულში შედის 5 ზღაპარი, სათაურად არის როგორ გაჩნდნენ დევები.
ამაზე მინდა ორიოდ სიტყვა ვთქვა, იმიტომ რომ ყოველთვის მქონდა რაღაც პრეტენზია იმის განსხვავებული ადამიანების დევნის. თუნდაც დევნას თავი დავანებოთ, სულ ფიქრობდი, რატო გაჩნდა დევი? საიდან გაჩნდა დევი? რატო უნდა მოხვედრილიყო ის ტყეში? მარტო მიუსაფარი? და თან ფიქრობდი იმასაც, რომ ქართულ ზოგადად ქართული მითოლოგია დევი ზოგადად სხვაგან სოფლიო მითოლოგიაში მე პირადად არ ვიცი, არ შემხვედრია და უარყოფით პერსონაჟად იყო ძირითადად აღქმული დევი, ან გულუბრყვილო პერსონაჟად და მინდოდა რომ ჯერ გამეგო საიდან გაჩნდა დევი და მე რატო უნდა იყოს უარყოფითი პერსონაჟი. ამიტომ ძალიან ბევრი ვიფიქრე ამაზე, წაიკითხავს ალბათ შემდეგ მკითხველი და თქვენს გადანახავთ და ხო, აი ჩემი დევი არის ადამიანი, რომელიც გარიყა ჯერ ოჯახმა, მერე საზოგადოებამ, რაც ძალიან მტკივნეულია. ხო, რა საინტერესო პერსპექტივიდან არის დევის მამა. დიახ, ზუსტად ამ ჭრილიდან მინდოდა დამენახებინა საზოგადოებებისთვის და ბავშვებს მინდა მოუწოდო ზოგადად ამ ნაწარმოებით, რომ უნდა დავიცვათ ერთმანეთი, უნდა დაუდგეთ გვერდით ერთმანეთს. როგორი განსხვავებული არ უნდა? დიახ, თუნდაც ჩვენი ფიზიკური განსხვავებულობიდან გამომდინარე სხვა განსხვავებები, რაც არსებობს ზოგადად, თუნდაც დაავადებებიდან გამომდინარე, თუნდაც რაღაც არ მინდა ბევრ ამაზე გავუსვა ხაზი, ეს ძალიან მტკივნეული თემა იყო ჩემთვის და აი ზუსტად ამას გავუსვი აქ ხაზი და მინდა ბავშვებმა და ზოგადად საზოგადოებამ მიაქციოს ამას ყურადღება. რაც შეეხება თვითონ ზღაპრებს, ბავშვებს მინდა ვუთხრა და იგივე საზოგადოებას, რომ ყველა ადამიანს აქვს ფრთები. ყველა შეგვიძლია ვიფრინოთ მოკრიალებულ ცაზე, ოღონდაც აუცილებლად კეთილის ხელის შეშველებაცაა საჭირო. და დავინახავთ, რომ ადამიანი მიაღწევს ვარსკვლავებამდე, ჭრიალა თფილ ვარსკვლავებს ჩაიყრის უბეში და ჩამოგვიტანს, გაგვათფობს და გაგვაბედნიერებს. მე ამისი მჯერა და მინდა, რომ ჩვენს ბავშვებსაც ჯეროდეს ამისი და ზუსტად ამიტომ ალბათ დავიწყე ზღაპრების წერა. რომელს ვიკავებ, ისე საუბრობთ, მართლა ძალიან ამაღელვებელია. დიდი მადლობა და მართლა მინდა, გულწრფელად მინდა და ალბათ ეს ჩემი გულწრფელობა გადმოვიდა ამ ჩემს ნაწარმოებებში. აი პირველი ზღაპარი რაც არის, როგორც კი გადაშლი წინს ხდება, დათუნიას ჯადოსნური ბაღი. ეს არის ძალიან საყვარელი დათუნია, რომელსაც ბუნებრივია სხვა საკვებთან ერთად უნდოდა და უნდა და უყვარს თაფლი, მაგრამ იქ მის დაუნებურად მოხდა ძალიან ცუდი რამ. ბუნებრივია ფუტკრომა არ დაუთმეს მას თაფლი, იმიტომ რომ არ ეკუთვნოდა ეგ თაფლი, დაიმსხრა სკები, განადგურდა თაფლი, დაზიანდნენ და დაიხოცნენ ფუტკრები და თათმა ძალიან ინერვიულა ამის გამო. დაწვა დააპირა, ნუ ზამთრის ძილს მიეცემა ხოლმე, ვიცით დათვი, უნდოდა დაეძინა, მაგრამ არ დააძინა, განცდა და მიიღო გადაწყვეტილება, უცებ მოვიდა სახლში თავის ბუნაგში, პატარა ტომსიკებში ჩალაგებული ქონდა მცენარეების თესლები, ზოგი ფერის მიხედვით მოწონდა, ზოგი ფორმის მიხედვით და გადაწყვეტილება მიიღო. ერთხელ გაიყვიძა გაზაფხულზე, როცა გაზაფხულის პირველი მზისხივი დაეცა ბუნაგს და წავიდა დიდ მინდორზე, ამოთხარა ორმოები და დარგო დათესა თესლები. ამოვიდა იქ ბუნებრივია ჩითილები, გაზარდა ეს ყველაფერი და ულამაზესი ჯადოსნური ბაღი გააკეთა. სადაც მოფრინდნენ ეს ჩვენი ფუტკრები, გააკეთეს თაფლი, იქ ცოტა სხვანაირად გრძელდებაც, იყვებიც, ისინიც, ესენიც, მაგრამ მოკლედ ვიტყვი და ყველაზე მთავარი ის არის, რომ როცა დათვი ისე დაწვა და დააპირა სამთრის ძილს მიცემოდა, ამ დროს კარებზე კაკუნის ხმა გაისმა, გააღო კარები და ლამაზ ქილებში თავწაკრული თაფლი ეწყო ზღურბლთან. აი ეს მთავრდება ეს ზღაპარი და ბუნებრივია ეხლა ბევრი ზოგადად ზღაპარი რატომ მიყვარს, ზღაპრებზე ვარ გაზრდილი საოცარი რამ არის, იმიტომ რომ იქ შეფარვით
ისეთ თემებზია ხაზი გასმული და ზოგა შემთხვევაში ფილოსოფიაც არის ძალიან ღრმა და ალეგორიული ხაზი ისე გაზდევს ამას, რომ ბავშვი ამას ძალიან ლამაზად აღიქვამს და აი ცხოვრებაში იყენებს ამას. ყველა ასაკში სხვადასხვანაირად იკითხება. რა თქმა უნდა, ცხოვრებას ვაკვირდები და ვხვდები. და ეს ალეგორიები ბავშვებს აუცილებლად დარჩებათ და შემდგომ პრაქტიკაში გამოიყენებენ. მქონდა მე შეხვედრები უკვე სკოლებში, ბაღებში და ისეთი შეფასებები მოდის ბავშვებისგან. ხო, ყოველთვის რომ აბა მარტო შეფასებისა და მოფერებისა, თქვენ რას დაამატებდით, რას მირჩევდით, რომ გამეკეთებინა, რას მირჩევდით, რომ შემეცვალა. ისე ლამაზად აზროვნებენ ბავშვები, ისე კარგად მოაქვთ ეს ყველაფერი. თუნდაც აი კრიტიკა შეიძლება არ დავარქვა ამას, მაგრამ რაღაც ისეთი შენიშვნა, რომ ჩემთვის ცხოვრებაშიც და სამომავლოდ ზღაპრის დაწერაშიც არის გასათვალისწინებელი. ძალიან მსიამოვნეს, როცა ბავშვებს ხვდები, რაღაც აღფრთოვანებული, გაცისკრონებული თვალები რო ხვდება, ჩემს ბედნიერებას უფრო კიდე ემატება მეტი ბედნიერება. ბავშვები გაცილებით თამამები არიან. და მათი დაინტერესებაც გაცილებით რთულია და თქვენ ეს ასე წარმატებით რომ გამოგდით, ეს დიდი ამბავია ნამდვილად. ქალბატონო დალი, თქვენი საბავშვო პოეზიაც რომ გაგვაცნოთ, თუ შეიძლება და წაგვიკითხოთ, თუ გაქვთ სურვილი მაყურებელს. ზოგადად ზეპირად არცეთი ლექსი არ ვიცი ერთისა, განდაგანა, რომელიც წიგნის სათაურად ავიღე, რატომღაც ალბათ იმიტომ რომ ბათუმელი ვარ, აჭარელი ვარ და ალბათ არ ვიცი, ვერ აქვს იმ, მაგრამ ყველა შემთხვევაში ესია. ცელქეს ის სხვა არის. ყველა ტაში შემოკრა და საცეკვაოდ გადის ანა. ანას ზურამ მიუცეკვა, გააჩაღეს განდაგანა. ცეკვის ეშხში შედის ყველა. ტაშს უმატეს თანდათანა. ზურაფრინავს როგორც ჩიტი, ანა უვლის განდაგანა. ბავშვებს სახე უცქრიალებთ, დაიღალნენ ცქერითგანა. უნდათ დიდხანს რო გაგძლდეს აჭარული განდაგანა. ძალიან კარგი. უღრმესი მადლობა. ესეთი წერლულ პოეტური გვარის წარმომადგენელი ხართ ჩვენს მხარეში. სივრცეში. ნამდვილად ბევრი კარგი ხელოვანი ყავს ამ გვარის და თქვენც აი თქვენი ლექსებიც და უკვე ზღაპრებიც მართლა ძალიან ფასეულია. რუსთაც მადლობას გიხდით, რა თქმა უნდა. ქალბატონო დალი, ესეთი პრაქტიკული კითხვა მინდა დავსვა, დაინტერესებული მაყურებელი სად შეძლებს ამ ზღაპრების წიგნის შეძენას, იმიტომ რომ მე ახლა ზუსტად ვიცი, რომ ბევრი მშობელი დაირაზმება თქვენი საუბრის შემდეგ, მეც მათ შორის ვიქნები და მენდომება, რომ ეს წიგნი სასწრაფოდ შევიწი. დიდი მადლობა. ზოგადად ჯერ არ შესულა მაღაზიებში, მაგრამ თოჯინების თეატრის სალაროში შეუძლიათ რომ შეიძინონ ამის ნებართვა მომცა ჩემთან ხელმძღვანელობა. ამთან შეუძლიათ მობრძანენ იმ ჩვენ ჯადოსნურ სამყაროში და შეიძინონ ეს წიგნები. ძალიან სასიამოვნოა და თქვენ წარდგენა ჯერ არ გქონიათ, ახლა გეგმავთ. ხო, გეგმავთ ახლა. ხო, მინდა რომ დამთავრდეს ეს ლამაზი დღესასწაული, რაც მოდის ჩვენთან და ამის შემდეგ გავაკეთებ წარდგენა პრეზენტაციას. ძალიან კარგი და ახალ წიგნზე თუ მუშაობთ? კი, ახალ წიგნზეც მუშაობ, ნაწილი უკვე გამზადებულია და ერთი ძალიან ლამაზი, მე ასე ვფიქრობ, ოღონდ ჯერ არ არის სამუშაო პროცესში, ანუ გამოცემლობას არ აქვს წაღებული, ეს არის ალქაჯების სამფლობელო, რომელიც არის არქაული და თანამედროვე მდგომარეობის სინთეზი, შერწყმა. იმიტომ რომ ალქაჯები მაინც ვიცით საიდან მოდის, როგორი ისა და მინდა რაღაც მინდოდა თან თანამედროვეობა შემერწყა და აი თოჯინების თეატრში ხდება მოქმედება, მაინც გავლენა აქვს თოჯინების თეატრს ჩემ შემოქმედებაზე და ეს იქნება. გარდა ამისა მაქვს კიდე ბევრი ზღაპარი და ყველაზე მნიშვნელოვანია კიდე მუშაობ ახლა ამ წუთებში ისფერი თოვლი, ვარდისფერი თოვლი. აი ესეთი იქნება საახალწლო ზღაპარი, იქნება შობასთან და ახალწლთან დაკავშირებული. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ისეთი სიამოვნება მოგვანიჭა ჩვენ და ჩვენს გუნდს ვხედავ რეაქციებს თქვენმა სტუმრობამ, რომ უღრმეს მადლობას მოგახსენებთ ამისთვის და დარწმუნებული ვარ ჩვენმა მაყურებელმაც ჩვენსავით ისიამოვნა თქვენი საოცრად საინტერესო საუბრით. დიდი მადლობა თქვენ. მადლობა. მადლობა.
და საბავშვო წიგნის დღისთვის მიძღვნილ გადაცემაში სხვა ვინ და რა უნდა წარგვედგინა თუ არა პამელა ტრავერსი და მისი უკვდავი მერი პოპინსი, რომელიც მინდა გითხრათ, რომ სულ პირველად გვაქვს სრულად ქართულ ენაზე და ეს არის იმ ხელა ამბავი ყველა იმ ადამიანისთვის, ვისაც უყვარს მერი პოპინსი ან ვისაც უნდა რომ შვილებს წაუკითხოს, რომ მართლაც გრანდიოზული და ენით აღუწერელი, იმიტომ რომ ჩემს ბავშვობაში მე მერი პოპინსის დიდი თაყვანის მცემელი და მოყვარული ვიყავი, თუმცა მხოლოდ და მხოლოდ მისი ორი წიგნი იყო ნათარგმნი, არა და სულ რვა არის და აი პირველად გვაქვს შემთხვევა, როდესაც პირველად მოხდა ასე, რომ ითარგმნა რვავე წიგნი. აქ მე წინ მინდევს შვიდი წიგნი, თქვენ ხედავთ, თუმცა ერთ-ერთ წიგნში ორი არის ერთ წიგნად გაერთიანებული. ეს არის მერი პოპინსი ალუბლების ქუჩაზე და მერი პოპინსი და სახლი მეზობლად. არ ვიცი, ალბათ არ მეგულება ადამიანი, რომელიც ბავშვობაში წიგნებს კითხულობდა და ახლა ჟრუანტელი არ დაუვლის აი ამ შესავალზე. თუ კი ალუბლების ქუჩას ეძებთ, იცით რა უნდა ქნათ? გზაჯვარედინზე მდგომ პოლისმენთან უნდა მიხვიდეთ და კითხოთ. სულ ესა. და აქედან იწყება ის მართლაც ჯადოსნური თავგადასავალი მაიკლის, ჯეინის და ტყუპების, ჯონი და ბარბარა ბენქსების ცხოვრებაში, რომელსაც ზენა ქარს მოყოლილი ჯადოქარი ძიძა მერი პოპინსი მოიტანს. აქედან იწყება მათი დაუვიწყარი მოგზაურობების ღაბრულ ჯადოსნურ სამყაროში მათ მკაცრ, მაგრამ სამართლიან და ძალიან კეთილშობილ ძიძასთან, მერი პოპინსთან ერთად. ალბათ ყველას გახსოვთ ეს ჯადოსნური ამბები თაფლაკვერებზე, ვარსკვლავის ფორმის თაფლაკვერებზე, რომლებიც ვარსკვლავების მაგივრობას ასრულებენ. ზოოპარკში, სადაც მაიკლ და ჯეინი აღმოაჩენენ, რომ თურმე ყველა ცხოველს ლაპარაკის ცოდნია, ან მერი პოპინსმა მათი ენა იცის და რაღაც ჯადოქრობის ძალით ბავშვებსაც ასწავლის. ალბათ გახსოვთ ამბები ძროხაზე, რომელიც ისე მაღლა ახტა, რომ თვარეს გადაასწრო. სხვათა შორის ძალიან ბევრი ამბავი ამ ზღაპარში პამელა ტრავერსმა ინგლისური, ბრიტანული ფოლკლორიდან გამოიყენა, რასაც ბრიტანული ზღაპრების მცოდნე მკითხველი ადვილად ამოიცნობს ამაში, თუმცა რასაკვირველია, ეს საკულტო პერსონაჟი მერი პოპინსი მთლიანად პამელა ტრავერსის შექმნილია. მერი პოპინსი არის საბავშვო ნაწარმოები, რომელზეც ბევრი ფილმია გადაღებული. სულ ცოტა ხნის წინ, 2 წლის წინ თუ არ ვცდები, გამოვიდა ბოლო ფილმი მასზე. ასევე არაერთგზის არის დადგმული ბროდვეისა თუ სხვა სცენებზე სპექტაკლი, მიუზიკლი მერი პოპინსი, საბავშვო თეატრები ალბათ წარმოუდგენელია სპექტაკლ მერი პოპინსის გარეშე და მოკლედ მერი პოპინსი უყვართ მსოფლიოს ყველა ქვეყანაში ყველა ბავშვს, ვინც ერთხელ მაინც გაცნობია თუნდაც ერთ თავგადასავალს ალუბლების ქუჩაზე მცხოვრები ბენქსების ოჯახის შესახებ. თარგმანი არის ახალი. ორი წიგნი ლელა დუმბაძის ნათარგმნია, ხოლო დანარჩენი იაკოროშინაძე არის კიდევ მთარგმნელი ამ წიგნის და აი ეს აღმოსავლეთის ქარი ნათარგმნია ზენა ქარად, რაც მე ძალიან მომეწონა და ძალიან კარგია, თუ ეს ზენა ქარი დამკვიდრდება იმ ქარად ჩვენს ცნობიერებაში, რომელსაც თან მოჰყვება ხოლმე იღბლიანთა ოჯახებში მერი პოპინსი და მასთან ერთად 1000 ჯადოსნური თავგადასავალი. ეს არის წიგნები, 8 წიგნი სიკეთეზე, თანადგომაზე, მეგობრობაზე, ყველაფერ კეთილშობილსა და მშვენიერზე ამ სამყაროში და ეს წიგნები შეუძლებელია ალბათ გიყვარდეს ეს წიგნები და დაკარგო კაცობრიობის, ადამიანების რწმენა. მე ამას ფაქტობრივად გამოვრიცხავ. კიდევ ერთ წიგნზე მინდოდა თქვენი ყურადღება მიმეპყრო, მერი პოპინსის ნაწილზე. ეს არის მერი პოპინსის სამზარეულოში და აქ კულინარიის მოყვარული პატარები და მათი მშობლები ძალიან ბევრ საინტერესო რეცეპტს ნახავენ. ეს რეცეპტები მერი პოპინსს ეკუთვნის, თუმცა მათი განხორციელება სულ ადვილია ნებისმიერ სამზარეულოში, თუ თქვენ მინიმალური მოწყობილობები გაგაჩნიათ ხელთ ამისთვის. ცოტაოდენს პამელა ტრავერსსაც მოგიყვებით, ეს არის მისი სამწერლობო ფსევდონიმი, სინამდვილეში მისი სახელი და გვარია ჰელენ გოფი და ჰელენ გოფი დაიბადა ავსტრალიაში, თუმცა შემდგომ ის გადმოვიდა დიდ ბრიტანეთში და სწორედ იქ დაწერა თავისი ლეგენდარული 8 წიგნი. ამიტომაც პამელა ტრავერსი ამბობენ ხოლმე, რომ ის არის ავსტრალიელ-ბრიტანელი ავტორი. სულ ეს იყო, რაც თქვენთვის მინდოდა მეთქვა მერი პოპინსის წიგნების შესახებ. აუცილებლად გაუკეთეთ ეს საჩუქარი მისი სრული ტომეული სახით თქვენს თავს და თქვენს პატარებს. მე კი საბავშვო წიგნის დღესთან, ზოგადად ამ გადაცემასთან და მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით ვისურვებდი, რომ ყველა ბავშვს ჰქონდეს
საშუალება და ადგილი ცხოვრებაში იმისთვის, რომ არასოდეს მოსწყდნენ. Საბავშვო წიგნებს ყოველთვის ჰქონდათ დრო ზღაპრებისთვის და რაც მთავარია, იცხოვრონ შვიდობით, ჯანმრთელად და არ დაკარგონ ჯადოსნობის რწმენა და იმედი. თქვენ უყურებთ გადაცემა ბიბლიოთეკას. მომავალ შეხვედრამდე.